გამოუქვეყნებელი და საზოგადოებისთვის ჯერაც უცნობი ისტორიული ნარკვევები. სამშაბათს და პარასკევს ქართულ დილაში. რუბრიკა ჩვენი კუთხის ისტორია. 8 საათსა და 5 წუთზე. ამჯერად უნდა განვიხილოთ ბორჯღალის ეტიმოლოგია. მისი წარმომავლობა თუ საიდან უნდა გაჩენილიყო ეს სიტყვა, თუ სიტყვა კომპოზიტი. ქართულ მეცნიერებში ამაზე სხვადასხვა აზრი არსებობს, თუმცა ყველაფერი ძალიან მარტივია. ამ სიმბოლოს ეტიმოლოგიის გარკვევა არ ჭირდება დიდი ლინგვისტური შემოწმებით. განვიხილოთ თითეული მოსაზრება. აქვე იმასაც აღნიშნავთ, რომ რამდენიმე მოსაზრება ძალიან ახლოს დგას სიმართლესთან. ბორჯღალი არის ქართველური წარმოშობის და მისი შესატყვისია მეგრული ბარჩხალი. თვალის მომჭრელი ნათება, ელვარება, კაშკაში. დღევანდელ მეგრულში ბჟა ბარჩხალია, იტყვია მცხუნვარე, მოკაშკაშე, ცხივებ დაფენილ მზეზე, საერთოდ ნათობებზე. ეს მოსაზრება საკმაოდ სწორია, თუმცა მასზე ცალკე უნდა ვიმსჯელოთ, რადგან დაზუსტებას მოითხოვს. ზოგი მკვლევარი ბორჯღალის განსხვავებულ ინტერპრეტაციას იძლევა. ბორჯი მეგრულად დროს, ჟამს აღნიშნავს, ხოლო ღალ მეგრულად წაღებას, სოლას ნიშნავს. ამ ინტერპრეტაციით ხლიანობაში ბორჯღალ დროის სოლას, ჟამის წამღებს, მარადისობას ნიშნავს. დრო ტრიალებს, ისე როგორც დედა მიწა მზის გარშემო, და ამ წრებრუნვით დრო გადის უნევად მარადიულობას, განსახიერებას. აქვე აღსანიშნავია, რომ ღალი მეგრულად მდინარესაც აღნიშნავს, ანუ გამდინარეა, რომელიც მუდმივ მოძრაობაშია. ეს მოსაზრება უფრო ნაკლებ სარწმუნოა. დროის მდინარებასთან ღალას და ბორჯს ასე ვერ დავაკავშირებთ. თუმცა სიმბოლო, რომ მარადისობასაც განასახიერებს, ამაზე ზემოთაც ვისაუბრეთ. თავიანთი კუთხით ამ ორივე მოსაზრებას არსებობის უფლება აქვს. ჩვენ გვაინტერესებს სიტყვის წარმომავლობა უშუალოდ, რასაც ბოლომდე ესენი ვერ ასახავენ. ზოგი მკვლევარის მიხედვით ბორჯღი ძველი ქართული სიტყვაა და ნიშნავს ფესვს, საძირკველს. აქედან არის ნაწარმოები მისი გვიანდელი ფორმა ბურჯი. სიტყვა ღალ ნიშნავს წმინდა, ჯანსაღ ნაყოფს, მოსავალს, გამოსავალს, ბარაქას. ბაშასადამე ბორჯღალო სიტყვა კომპოზიტია და ნიშნავს ბურჯის, ბორჯი, იგივე ფესვის გამოსავალს, წმინდა ნაყოფს, ბარაქას. იკითხება, როგორც ბურჯიდან ბორჯი, იგივე წმინდა ფესვიდან აღმოცენებული, წმინდა, ჯანსაღი ნაყოფი. ამასთანავე ბორჯღლი ეწოდება ირმის ხანს, ამ ხის ისეთ მსხვილ ტოტს, რომელიც მდიდარია შედარებით წვრილი ტოტებით. ირმის რთა ოდითგანვე მიიჩნეოდა სიცოცხლის ხის სიმბოლოდ, ხოლო მისი ცვლა ქართულ მითოლოგიაში უკვდავების მინიშნება იყო. აქ იზოლებული ვარც შევჩერდეთ და მეტი ყურადღება დავუთმოთ აქ ნათქვამ სიცრუეს. პირველი სიცრუე, რაც შეინიშნება, არის ის, რომ ბორჯღი არ გახლავთ ძველი ქართული სიტყვა. ის მეგრულ ზანური სიტყვაა. ამ თანმიმდევრობის დარღვა შეგნებული ხასიათი აქვს. მეგრულის ზანური ენიდან კი ძველ ქართულში მისი დამკვიდრება ჩვენთვისაც მისაღებია. ის ცნება მარტივი კითხვა. რამდენად ვარიაციულად შეიძლება ეს სიტყვა გაიშალოს ქართულ ენაში, სად რომელ ენას მოუვა უფრო მეტი ხვედრითი წილი. ესეც ადვილად დადგინდება. ბორჯღამი, ღივიანი, ბორჯღება, თვალის მოჭრა, აჭრელება, ბორჯღი, ღივი, ფესვაკი, ზრო, ვარჯი, თვალის ჩინი, ფესვი თვალისა. ალია ქობალია, მეგრული ლექსიკონი. კარგად ჩანს, რომ მეგრულ ენაში არის ეს სიტყვა. ამიტომ ძველი ქართული ენისთვის მისი მიკუთვნება რბილად, რომ ვთქვათ უსინდისობაა, გაშლის, განტოტვის მეგრულში ბორჯღალი, ბერჯღალი, აკობარჯღილი, მობარჯღილი, ბორჯღალ და სხვა სიტყვების უამრავი ვარიაცია გააჩნია. ჩვენ წარმოვადგენთ ჩვენეულ მოსაზრებას, რაც ემყარება უტყუარ ჭეშმარიტებას. თუ აღიარეთ, რომ ბორჯღალი გახლავთ ზის სიმბოლო, სოლარული ნიშანი, მაშინ ის არის ტოტებად გაშლილი, სხივად გამოსული, ფესვებ გაბარჯღული. დაეწოდება მეგრულად გაშლილს, განტოტვის, ანტოტს, ბორჯღოლი ტოტი. დაეწოდება მეგრულად ფესვს, ხორთუმს, ფესვაკს, ჯღალი, ანუ ბორჯღალი. დისკოდან გამოსული ფესვი, სხივი, ნათება, ჯღალი, ჯღალს, კლანჯი, ჭანგი, ბჭალი, არშა ჯღალი, ქიგიაშკუ და უკულ ვეშერ ცხინულაფუნია. ერთხელ ჭანგი თუ ჩაგარყა, მერე არ ჩამოცილდებაო. ირსიოლო არწივ, ქიგიაშკუ, ჯღალი, გვერდს, ლატრიალ და არწივი და არტა კლანჯი, გველს. ჯღალს სიმინდის გარეთა ფესვიც არის. ოთარ გაჯაია. ჯღალი, ხივი, ფესვაკი, ბირჯღალი, გაფარჩხული, ბორჯღოლა, ფიცხი, ბრაზიანი, ბირჯღი, ბორჯღლი, ფესვი თვალისა. სწორედ ჟღამ მოქცა ვარიაციაში ჩხა, რადგან ჯღ, ჟღერი ფონემები, ჩხ ჩქამიერ თანხმობად იქცევიან. ამიტომ ეწოდება ვაზისტოც ჩხა, რომელიც ჟღადან მომდინარეობს და დისკოდან სხივი ფესვის მაგვარი გადმოდის, გაშლილი. ეს ყველაფერი სახეზეა. მეგრული ენის გარეშე ამ სიმბოლოს ეტიმოლოგიის ახსნა არის წყლის ნაყვა. დასკვნა კი ასეთია: ბორჯღალი, ბორჯღალი არის მეგრული სიტყვა,
რომელიც ნიშნავს ფესვს, განტოტვილს, გასხივებულს, დისკოდან ემანირებულ სხივს, ბარჩხალს. თავად ბარჩხალი ნიშნავს სხიმრქველს, რომელიც მზეს გვერდებიდან გამოიყოფა, რომელიც გავს ჩხალს, ფესვს. თუ თქვენ ფლობთ წინაპრებისგან ზეპირ სიტყვიერებიდან წერილობით გადმოცემულ მასალებს ჩვენი კუთხის ისტორიაზე, მობრძანდით ათინაჩი და ერთად გავაცოცხლოთ ოდაბადეს წარსული.